კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას მასთ, ქერის შესახებ ტელევიზიებისთვის კანონის დარღვევაში ადანაშაულებენ. ამის გარდა კომისიას არასამთავრობო სექტორი კანონის არასწორ ინტერპრეტაციაშიც სდებს ბრალს. პირველი, კომისიამ დადგენილ ვადებში არ გამოაქვეყნა ინფორმაცია მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირების შესახებ და მეორე პრეტენზია. მასთ, ქერის შესახებ მიღებული საკანონმდებლო აქტი არ ითვალისწინებს ტელეკომპანიების წერილობით შეტყობინებას ან სიგნალის მიწოდების ვალდებულებას. Სწორედ ამ არგუმენტებს იყენებდნენ საკაბელო კომპანიების ნაწილი პროცესის შეფერხებისთვის. თუმცა ამ დროისთვის მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით მეცხრე აღ საქართველოს მასშტაბით საკაბელობის 180,000 აბონენტიდან უკვე 92% უყურებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 16 საათის მონაცემებით მასთ, ქერის ამოქმედების შემდეგ საკაბელო კომპანიების აბონენტთა 180,000 მომხმარებლიდან მეცხრე არხის ყურება 166,786 აბონენტს შეუძლია. კავკასიის 156,048-ს, მაესტროსი კი 112,324-ს. თუმცა მას შემდეგ, რაც მაუწყებლებს ყველა საკაბელო ოპერატორი ჩართავს, ეს რიცხვი კიდევ გაიზრდება. კოალიცია მედია ადვოკატირებისთვის კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას მასთ, ქერის შესახებ კანონის ინტერპრეტაციაში ადანაშაულებს. კოალიციაში მიიჩნევენ, რომ კომისია მაუწყებლებს ხელოვნურად უქმნის პრობლემებს. არასამთავრობოები კომისიას მოუწოდებენ არეგულირონ საკაბელო კომპანიებსა და მაუწყებლებს შორის ურთიერთობა, რათა 16 საათისთვის არსებული მონაცემები გაიზარდოს და კანონი სრულად შესრულდეს. კომისია ახდენს აღნიშნული კანონის აბსოლუტურად არასწორ ინტერპრეტაციას. ეს ზოგადად მიგვანიშნებს იმაზე, რომ კომისია, რომლის ძირითად ფუნქციას წარმოადგენს ქვეყანაში მედია პლურალიზმის ხელშეწყობა, იქცა იმ სახელმწიფო სტრუქტურად, რომელიც ხელს უშლის მედია პლურალიზმის განვითარებას. კომისია ვალდებული ყველა ღონისძიება განახორციელოს იმისათვის, რომ კანონის მოქმედება შესრულდეს. და კომისიის ამ ქარმა განმარტებებმა პირიქით გამოიწვია გაურკვევლობა და შეიძლება შექმნას პრეცედენტი, რომ შეაფერხოს ამ კანონის მოქმედების შესრულება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორი მარეგულირებლის მიერ გაკეთებულ განცხადებას აბსურდულს უწოდებს. თუ საკაბელო მაუწყებლის მფლობელი არის კეთილსინდისიერი ადამიანი და ერგვევა კანონებში, ის ყველანაირი წერილების და მოთხოვნების და მიმოწერის გარეშე ჩართავს. კომისიის პრესსამსახურში მეცხრე არხის ზარს არ უპასუხეს. კომისიაში ჩვენ შეკითხვებს პასუხი კომისიის წევრმა ირაკლი მოსეშვილმა გასცა. თუ დადასტურდა საკაბელო ოპერატორის ბრალი, ამ შემთხვევაში ჯერ მიიღებს ეს საკაბელო ოპერატორი გაფრთხილებას, ხოლო შემდგომში თუ არ აღმოფხვრა, ანუ თქვათ არ ჩართო ესა თუ ის კომპანია ისევ რაღაც მიზეზის გამო, შემდგომი სანქცია არის 1 წლით ავტორიზაციის შეჩერება. საკაბელო კომპანიებს მასთ, ქერის ამოქმედებისთვის დღეს 12 საათზე ეწურებათ ვადა.